მოსკოვში გრძელდება დაპირისპირება ადგილობრივ მოსახლეობასა და კავკასიელებს შორის. მორიგი შელაპარაკება კავკასიელ ხალხთა კონგრესის წარმომადგენლებსა და მოსკოველებს შორის მოხდა. კონგრესის წევრებმა მანეჟის მოედნის გადაკეტვის შემდეგ სიტუაციის გაკონტროლებას სცადეს, თუმცა ჟურნალისტებთან მათი ურთიერთობა ადგილობრივ მოსახლეობას არ მოეწონა. მოსკოველების ნაწილმა პირდაპირ კამერების წინ გამოთქვა უარყოფითი დამოკიდებულება და ნაციონალისტებს მხარდაჭერა გამოუცხადა. კავკასიელ ხალხთა კონგრესის წევრების განცხადებით მოსკოვის სხვადასხვა რაიონში კავკასიელებზე დევნა უკვე დაიწყო. ინტერნეტში უკვე გაჩნდა ინფორმაცია, რომ ხვალ შესაძლოა მოსკოვში კიდევ ერთი დაპირისპირება მოხდეს, ამჯერად ევროპის მოედანზე. რუსეთის დედაქალაქის центрში მილიციის спецრაზმებია მობილიზებული. Еще кто знает, что такое пальчик? Когда кричат там националистические розги, а что такое вот этот пальчик означает? Вот это что он означает? Что означает этот пальчик? Мы можем привести сотни фактов. Эти факты накапливаются. ჩვენ არ გვინდა რომ ჩვენი ახალგაზრდები ციხეში ისხდნენ იმის გამო რომ ისინი გარკვეული პროვოკაციების მსხვერპლნი არიან. უამრავი კლუბი არსებობს, რომელსაც შეიძლება ყავდეს ისეთი გულშემატკივარი. არ ვიცი რა არის გამოსავალი. კვალი ხომ რჩება, გამოძიება უნდა დაინტერესდეს. Но раз, знаете, творится год, два, три. ეს ყველაფერი ამდენი ხნის განმავლობაში დაგროვდა და არაფერ შუაშია რომელიმე გუნდის გულშემატკივარი. დაგროვდა და ახლა უფრო სერიოზულად არის საქმე და ეს არის პასუხი იმაზე, რაც ბოლო წლების განმავლობაში მოსკოვში ხდება. Те, которые говорили там, что Спартак. Считаем, что русские. რუსეთის ხელისუფლებამ პასუხი უნდა აგოს ამის გამო. ის რაც ხდება ეს არ არის შემთხვევითი. იმის გამო რომ ვიღაცას აწუხებს სხვისი არსებობა არ შეიძლება მიხვიდე და დააზიანო და მოაწყო აქცია ეთნიკური ნიშნით ვინმეს წინააღმდეგ, წარმოუდგენელია რაც ახლა ხდება და ამას დასასრული უნდა ჰქონდეს.